ხელოვნება, კულტურა, სპორტი, განათლება, უცნობი და ნაცნობი ისტორიები, საინტერესო ადამიანები ჯვარის ხმაზე. შენი ხმა ისმის აქ, მარიამ შეროზიასთან ერთად. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეს არის ჯვარის ხმა, მე მარიამ შეროზია ვარ. ჩვენ დღეს ვიმყოფებით წალენჯიხის ეთნოგრაფიულ მუზეუმში და ჩვენი სტუმარი გახლავთ მუზეუმის დამაარსებელი ბატონი ოლექსალია. ეს არის ძალიან მორცხვი მუზეუმი, ძალიან გულნაგური მუზეუმი, რომ ვერ პასუხობს იმ მოთხოვნებს, რაც არის მუზეუმის წინაშე ისტორიულად აღიარებული. რომ უთხრათ ჩვენს მაყურებელს, აი რა არის ძირითადად წარმოდგენილი და უნდა იყოს მრავალფეროვნება, რაც მუზეუმს შეფერის, რაც მუზეუმს წარმოაჩენს, რაც მუზეუმის სახე წარმოაჩენს, უნდა იყოს მრავალფეროვნება, მრავალგვარობა. ქვია ეთნოგრაფიული, მაშინ უნდა იყოს აქ თავიდან ბოლომდე ყველაფერი ეთნოგრაფიული. რაც მოიცავს, რაც ასახობს ეთნოგრაფიას. გასაგებია თქვენთვის ეთნოგრაფია თუ რას ნიშნავს. აი შეძლია ეს. აი ყველაზე ძველი ექსპონატი რომელიც არის აქ განთავსებული, რომელიც საუკუნით თარიღდება. უხუცესი ასეთი რო ვთქვათ, ასეთი ძველი ექსპონატი ჩვენ არ ფერო, აი რასაც ხედავთ, ეს არის მაგოიას ჩაფკა. ხედავთ. ალისაგანაა შეკედილი. აბა სად იყო მაშინ? ეს წევანდელი ეს თქვენი აზრით დაახლოებით რომელი წლით შეიძლება ეს დაახლოებით არის ერთი თითქმის საუკუნის. ეს არის როდინდელი. როდის ატარებდნენ ამას. საუკუნის წინ ატარებდნენ მოსასწრებს. ეს ბატონო ოლეგი, როგორ მოახერხეთ ამდენი ექსპონატის მობილიზება და როგორ მოახერხეთ და სოფელ სიარულით ხალხს თხოვეთ, ბევრმა ვერ გაიმეტა, ბევრი თანხას თხოვდა, ფული ჩვენ არ ჰქონდა და აი ეს ვარ, ეს ვარ. წილი. აქ ვხედავთ რომ ეგნატეს ეს იყო ვებერთა პიროვნება. მოსკოვს ყავდა ეს პირველ ნომრად დაღენებული. ეს არის ქალის უნაგირი, ეს ქალის უნაგირია, მაგრამ აი ეს არის მამაკაცის. ხეხი არის ახალს, ბალიში არ აქვს, რა? აი ეს არის მამაკაცის უნაგირი. ბალიში არ აქვს ამ დასაჯული. აი ეს არის. ეს არის აგაფა, შაფლა, სახნავი. უნიკი და აი ნალი ცხენის აბჟანდი აქ ხედავთ სადურგლო დაზგას, ხო? ეს სადურგლო დაზგა, თავიდან ბოლომდე კი. ეს შალაშენი არის. ეს არის მსხლის საწყლეთი. ეს შხვალერში დამზადებული ნაბადია? ხო, შხვალერის დამზადებულია. საერთოდ ნაბადი წიან შხვალერში. აი ეს არის კოკა. ისიც კოკა. ისე ქვევრი არის ეს, ქვევრი არის ის, კოკა არის ეს. ეს კოტანი დოქი. კოტოს რასაც ვეძახით, ხო? მეგრულად კოტო. კოტო შეიძლება. აქ არის საინტერესო. აი ბუკუნი, კოკა, დოქი. აი ეს ბუკუნი ის შესანახად გამოიყენება. კი, აბა, ქილის, სიმინდის. კასრი. აი ჩაყვა. ამასაც ყოფდნენ პურს, მჭადს, ხაჭაბურს, დებდნენ წომს. ხაჭაბურის იქნებოდა თუ პურის, თუ მჭადის და მე დააფარებდნენ. საფარი ქონდა და იმასე დაყრდნენ მაგვერცხავს.
და მე იწყებოდა ციხის სმილებისა. ეს არის სად არის აღმოჩენილი ბატონო ალექო? ისად არის აღმოჩენილი და წალენჯიხის დასავლეთით იქ ჩამოდის ღელი, კეილას ღელს ეძახენ და იქაა ეს ნაპოვნი. ეს ლეო ქიაჩელის ავტობიოგრაფია. თავის ხელით ნაწერი. ეს არის ატლანტიკი, ამაში ასხამდნენ ღვინოს, არახს. ამით რა ქონდა, დაატარებდნენ ამით. ღვინოსაც ასხამდნენ ამაში, არახსაც ასხამდნენ, მაწუნსაც ასხამდნენ, რძესაც და ეს იყო სატარებელი, მოიკიდებდნენ ზურგზე და დაატარებდნენ. აი დამთვალიერებლები რამდენად ხშირად ყავთ და სკოლის მოსწავლეები? ახლა უფრო მეტად სკოლის მოსწავლეები. კი, სკოლის მოსწავლეები გაკვეთილებს ატარებენ აქ. ეს არის უცხოელი ტურისტების თუ ყოლიათ ხოლმე? ბატონო? უცხოელი ტურისტების თუ ყოლიათ ხოლმე სტუმრად? სხვადასხვა ყავდა გერმანელები. ერთხელ მოვიდა 2 გერმანელი, გავიდა დროხანი და მოვიდა კიდევ 1 და მოვიდა კიდევ 4 გერმანელი ყავდა. მაგრამ ერთმა იცოდა კარგად ქართული. კითხებდა და როგორ ამეცოდნენ 27 წელიწადიო მარტო ავლაბარში ცხოვრობდი ახლა მაგალითად და მომივიდა მეორე გერმანელი ამასაც ვასწავლე ქართულს. იცოდა ჩხოროწყუს მუზეუმის სხვადასხვა მარჯნის მუზეუმის და ფეხი დავდივარო მე. თუ ხარო ექსკურსანტი მოგზაური თუ მუზეუმში და ფეხით იარებდა რა მანქანა. არაჩვეულებრივ მოქართული იყო სხვადასხვა.
თუ შეგიძლიათ მითხრათ, აი განსაკუთრებით რა იყო რამაც მათი ყურადღება მიიქცია? ახლა მე მკითხე იმასაც, თქვენ საიდან ვიკითხეთ ახლა წანჯიხაში მუზეუმი არის, ვიკითხე კიო და მომასწავლესო, მაგრამ მე არ ვიცოდი, მაინტერესებდა და მეგულებოდა, იქნებოდა წანჯიხაში მუზეუმი და მოვიდა საუბრეთ. მე ფეხით მოდიოდა სხვადასხვა. ფეხით მომდივართ ჯვარიდან და ფეხით მივარდა გეგეჭკორში. გეგეჭ ახლა მარტივში მუზეუმს უნდა ნახოთ. აბარა 4 გერმანელი იყო ჩემ პასტუმრად და აქ ერთხელ პირველად 2 და მე მესამე და მეოთხე ჩაზაგე მოვიდა. და საიდან როგორ მეთქიდა? ვიკითხე და აინტერესებს ჩვენ მუზეუმი მოგზაურობა და ასე დავდივართ ფეხით. ბატონო ოლეგ, ზოგადად ნებისმიერი ეროვნების ადამიანი აღფრთოვანებულია ხოლმე ჩვენი ტრადიციით, კულტურით, მაგრამ აი რომ ჩვენი კულტურით ყველა აღფრთოვანებულია, უცხელი. ჩვენზე უკეთესად, ჩვენზე მეტად. სხვათა შორის. მათ მეტად აინტერესებს ქართული ყოფა, საერთოდ კავკასიელების ადათ-წესები, კულტურა, ტრადიცია. ნახა, ჩრდილოეთ კავკასიაში სხვა, ჩვენ სხვა, მაგრამ მაინც კავკასია გამორჩეულია. სოფლიოში ყველა მხარისაგან. თავისი ტრადიციით, ყოფით, ისტორიით, წარსულით. აი რომელი ექსპონატი იყო? რომელი ლაშქრობებით, აი რომელი ექსპონატი იყო განსაკუთრებით რაც ამ უცხოელ დამთვალიერებელში? აი ის რა არის, ბევრი და აი ისინი. რა არის ესო და აუხსენი მე და ხინო შატლა გერმანია, ხინო უცხო არის გერმანიის პირიქით ხინის ვაზის ქვეყანა ევროპაში, იტალია, ესპანეთი და გაუხარდათ ესო კიო ასეთი რამალა მიწაში ჰქონდათ დანახი საქართველოს ასეთ მას ვერ დანახეთ და გავყიდოთ საუცხოოდ. აი ეს გიტარა აქ მუშაობს კომუნალურში მოსიზემა მოიტანა. სტუდენტი ვიყავიო სტუდენტი და ლაშქრობა მოვაწყეთო ჩრდილოეთ კავკასიაში. და აი ღვიმეში იდო ეს გიტარა. და გერმანულის მქონდა წარწერა ამაზე მე ფიქრობ რომ ეს გერმანელის იყო. მესამე ლომის დროინდელი ეს თაჟამინდელი.